ფრენკის დიდი ბრილიანტი აქვს, როგორც რასპუტინის კვერცხი. 86 კარატი. შენ ალბათ რამე იცი, ა? ე, რა თესლი ქვა? სად? ლონდონში. ლონდონში? თევზი, ჩიფსი, ჩაი, დედამოტყლული მერი პოპინსი. რამე ჩუბებს ვაწყობ, ბოქსი და რამე. ახალი ბრძოლა მექნება, ციგანი მჭირდება. ანუ მოდი ბომბში გითამაშო. ა? რა? გაიმეორე რა თქვი? ანუ მოდი ბომბში გითამაშო. რა? რა უნდა კინა შენ შარვანში? რა იცი რა ხდება? გერმანელები მოდიან? რა ხდება? კეისი გააღეთ და ქვა მომეცით. კომბინაცია ამან იცოდა. და შენ მოკალე. იჟოგა დამეწყო. ტონი, მიხედე ამ ყლეებს. სად არის ქვა? ეხლა ჩაიჯვი და კარგად მომისმინე მელოტოყლეო. რა დაგიძახო, როგორ დაგიძახო? თუ გაგისწორდება დედა დამიძახე. გინდა მუჰამედ ალი იყოს, ანდა ბრუს ლი. მეოთხე რაუნდში უნდა დაწვე. უფს. დეკლარაციას აკეთებთ? კი, შევეცი მეფეს. მეორე ერთი გადამოდი და საშე ორი გადაიჯერება. აი ესე. რამე გაიგე რაც ეხლა ამან ილაპარაკა?